მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ გიორგი და დღეს მე მინდა გასწავლოთ ერთი ჩეთი, რომელიც არის ძალიან კარგი ჩეთი, ქაუნთერის ჩეთია, ასევე. და გადმოწერა თუ გინდათ, ეხლა განახებთ როგორ უნდა გადმოვიწეროთ. თითოედან შევალ. და აი ზუსტად ეხლა დავდებ მალე ლინკს ვიდეოს აღწერაში, რა თქმა უნდა. შევალ, მივცემ скачать ფაილ. ესე დაელოდებით, რომ გადმოიწეროს ჩეთი ჩვენი ქაუნთერის. აი გადმოიწეროს al hack cs 16 c cheat rar. ნუ აქ zip წერია, მაგრამ არა აქვს მაგას მნიშვნელობა, თქვენთან zip უნდა იყოს. ამას გახსნით. დააინსტალირებთ, ეხლა მე არ დავაინსტალირებ იმიტომ რომ ანუ აი არ გაჩვენებ, მაგრამ გაჩვენებთ როგორ უნდა დაინსტალიროთ რა, ისე რომ ისე გაჩვენებთ რომ არ დაინსტალიროთ, რომ ვირუსები არ გადმოყაროთ თქვენს კომპიუტერში. აი როდესაც ინსტალს მიცემთ, ამას მოაშორებთ, ამასაც მოაშორებთ აქ ყველას, რომ ვირუსები არ ჩაიწეროს. Save-ს მიცემთ, desktop-ს მიუთითებთ და ჩაინსტალირების შემდეგ შეხვალთ აი აქ, სადაც ეხლა ჩაგდებული მაქვს და აი alhack cheat-ი, გახსნით ამას და ამას როცა გახსნით, ხო? ამოაგდებს ბევრ ჩეთებს ამოყრის. აი გავხსნი და არა, ეს შემიშალა. აი რამდენი ჩეთებია. Wallhack-ი, Rainbot-ი, MoFiBot და MibHook, Huge id esp და ასე შემდეგ რა. და აი CS1 6-იც და ბევრი ჰაკია, რომელიც ჯერ მე არ დამიტესტია, ნუ თქვენ შეგიძლიათ დატესტოთ. ყველა სერვერებზე არ იმუშავებს, ანუ შეიძლება ყველაზე არ იმუშავოს, იმიტომ რომ ზოგთან ისეთი ისა აქვს დაყენებული ანტიჰაკი, რომ არ იმუშავებს და ანუ უმეტეს სერვერზე მუშაობს. ეხლა მე სამ სერვერზე ვთამაშობ, მუშაობს. გაჩვენებდით ეხლა, მაგრამ არ გახსნით ჩემი გადამაღები პროგრამა, რითიც ვიღებ, ობსით ვიღებ და ვერ მიუთითებ ეხლა გეიმზე რო გახსნას. და ასე შემდეგ. თუ მოგეწონათ, ხო? ვიდეო დაალაიქეთ და დაასუბსკრაიბეთ და ანუ თუ ეს ვიდეო ააგროვებს 20 ლაიქს, მაშინ მე ამ ჩეთების, ამ გადმოსაწერი პროგრამის ლინკს დავდებ, სადაც არის 30 ჩეთი, რომელიც შეგიძლიათ უბრალოდ დაინსტალიროთ და ყველაფერს გასწავლით. დღეისათვის სულ ეს იყო ძვირფასო მეგობრებო, ნახვამდის.